Կավկասի խաղթը կոնֆեդերացիայի խանձուանելի Զաալ Կասրելիշուիլի դա Չեչնեթիս դիասպորիս ծրագրի Ումար Իդիգովի Կադիևիսա դա Ումարովիս դակավեցիս փակցե ხმაურებიან. Իսինի გამორიცხავენ მათთვის იარაღის ჩადების ფაქტს და კრიმინალური კავკასიური წრის წევრებად ასახელებენ. იდიგოვის შეფასებით დაკავებულები ტერორისტულ აქტს მართლაც გეგმავდნენ და ეს ყველაფერი ღარიბაშვილის წინააღმდეგ იყო მიმართული. მათი ინფორმაციით კადიევი და უმაროვი ძველმა ხელისუფლებამ ჩამოიყვანა საქართველოში და ცდილობდნენ მათ გამოყენებას პროვოკაციული მიზნებისთვის. პრესკონფერენციაზე ასევე არ გამორიცხეს, რომ კადიევს და უმაროვს კავშირი ჰქონდათ რუსლან პაპასკირთან და ლაფანყური საქმესთან. Ორი პოლიტიკური კონტექსტების გარეშე რა. ყოველგვარი სიმპათიების და ანტიპათიების გარეშე. მე ძალიან ეჭვმეპარება. პირდაპირ გეტყვით არც კი მჯერა, რომ დღევანდელ ხელისუფლებას და კონკრეტულად შინაგან საქმეთა სამინისტროს ეს ჩადებების სერია სჭირდებოდეს რა. ამ ადამიანების გარშემო იმდენი სამხილი არსებობს, რომ მე ძალიან ეჭვმეპარება, რომ ეს სპექტაკლები ჩადების კი არ მეპარება ეჭვი, აი არ მგონია მე, რომ ეს დასჭირდეს დღევანდელ შინაგან საქმეთა სამინისტროს. სამხილი იმდენია და თემაც იმდენია სასაუბრო. Такого рода оружие подсунуть это невозможно. შეუძლებელია ასეთი სახის და რაოდენობის იარაღი ჩაუდო ვინმეს. კადიევი უკვე წლებია საქართველოსია. ჩვენი ინფორმაციით ის არც ერთ კავკასიურ დაჯგუფებას არ ეკუთვნის. ვფიქრობ, რომ ის ვიღაცის დავალებით საქართველოში პროვოკაციის მოწყობას აპირებდა. ეს ძველი ხელისუფლების კვალია. ჩვენი ინფორმაციით კადიევს და უმაროს სწორედ ისინი მფარველობდნენ. ხელისუფლება, რომელიც საკუთარ ერს დასცინოდა.